იქ არის ბოჭვაზე, იქ არის დაკიდებული ბურთზე ეს აუცილებელია, იმიტომ რომ დღევანდელ რაგბი ისეთი კომპლექსური სპორტია, რომ აი ყველაფერი შეიძლება დაგჭირდეს. თამაშეს 5 თამაში რო ექნება სეზონში, ის როგორ უნდა განვითარდეს, ჩვენთვის წარმოუდგენელია უბრალოდ რა. და მალდა გავიწევს მე იტალია ჩვენთან რო დამარცხდა, მე ავსტრალიას მოუგო. და უფრო მაგარ გუნდებს ძალიან კარგი და გამარჯობა, შემოგთავაზებთ ახალ ეპიზოდს. დღეს ჩვენი სტუმარია ხვამლის მთავარი მცველი, აწუკვე მთავარი მცველი, რომელიც მანამდეც აუტის შერგინების მცველი იყო ხვამში, რატი ურუშაძე. რატი ურუშაძე ნაკრების მოთამაშეც იყო, 51 თამაში აქვს ნაკრებში ნათამაშები და 5 ლელოა გატანილი. ხო, საინტერესო ციფრები აქვს. მანამდე სანამ რატისთან საუბარს დავიწყებთ, მინდა შეგახსენოთ, რომ ჩემი არქივის გაციფრულებისთვის თქვენი დახმარება გჭირდება. სამწუხაროდ რაც ქონდა გაციფრული უკვე გაუშვით და კიდე ბევრი მასალა მაქვს, რომელსაც გაციფრულება ჭირდება და ეს საშუალებას მოგცემთ ეს არქივი გაგაცნოთ ყველას. აქვე ნახავთ ანგარის, სადაც შეგიძლიათ მცირე დონაცია გაიღოთ. გაი, დაუბრუნდეთ რატის ჩვენ თავარ თემას და მიშას კითხვები აქვს მომზადებული შენთვის და ჩვენ გვაინტერესებს, ეს არის იმ ციკლის გაგრძელება, რომ გუნდის მცველებთან ვიწყებთ ჩვენ საუბარს. ეგ გვაინტერესებს მათ შეხედულება. მოგესალმებით მეც და ვაგრძელებთ ამ ასე ვთქვათ თემატიკას. საინტერესო უნდა იყოს აუცილებლად, იმიტომ რომ ჩვენ ვეცდებით მაქსიმალურად ყველა პრაქტიკოს მწვრთნელს გავესაუბროთ და გავიგოთ მათი აზრი, რაც ფიქრობენ და დღეს გვყავდა წინა ეპიზოდში ლევან ობოლაძე, საინტერესო საუბარი შედგა, ეს საუბარი გაგრძელდება. გახსოვთ ალბათ, რომ ლევანი დაგვპირდა იმას, რომ შემოგვიერთდება და მსოფლიო თასის, ახალგაზრდული მსოფლიო თასის თამაშების მიმოხილვასაც გავაკეთებთ, საინტერესო იქნება და დღეს რატისთან ჩემი აზრით, ასე ვთქვათ, მოლოდინი მაქვს საინტერესო საუბრის და რატი, მოდი დავიწყოთ ხვამლით. იმით რაც შენ ვთქვათ, რაც დაიწყე უკვე მთავარ მწვრთნელად მუშაობა ხვამში, აი საინტერესოა ეს ყველაფერი ვთქვათ, იმდენად რამდენადაც აი დღეს ახლა ისეთი ვითარებაა, რომ ადრე რომ ვთქვათ მწვრთნელი მარტო იყო და შეიძლება ერთი დამხმარე ყავდა და ახლა მსგავსი რაღაცა შეუძლებელია ახლა იმდენი რამე არის, იმდენი ნიუანსზე არის სამუშაო და რამდენი ხარ სტავში, ვინ რა მიმართულებით მუშაობს, საერთოდ როგორი ამოცანა ქონდათ, მიაღწიეთ, რატომ ვერ მიაღწიეთ, რაც ქონდათ ჩანაფიქრი და როგორი ამბიციები გექნებათ მომდევნო სეზონისთვის. გამარჯობათ, მადლობას მოგახსენებ ჩემი მოწვევისათვის, კეთილი იყოს ჩემი ფეხი თქვენს გადაცემაში. ვისაუბროთ კი ბატონო, მე შარშან დავინიშნე მაისის თვეში მთავარ მწვრთნელად, იქ ცოტა რაღაც ცვლილებები მოხდა, ლევანი იყო და თუნაშვილი შემდგომ წავიდა, ვეღარ გააგრძელა ჩვენთან და ისე მოხდა, რომ ცოტა ფორს მაჟორში მომიწია მთავარი მწვრთნელობის გადაბარება და ვთვლი, რომ ის შედეგი, რაც მივიღეთ ჩვენთვის კარგი, დამაკმაყოფილებელი იყო, მაგრამ უკეთესიც შეიძლებოდა, რა თქმა უნდა, მაგრამ ამას ჰქონდა თავის სუბიექტური და ობიექტური მიზეზები. სტავში ვიყავით სულ 5 კაცი, ბევრი არ არის, ეს იყო მე ვიყავი მთავარი მწვრთნელი, მყავდა დამხმარე მწვრთნელი ტონგელის სიო ტაუმალოლო, კარგად ვიცნობდი რუსეთიდან და ვიცი მისი მეთოდი მუშაობის და ის მოვიწვიე ხაზის მწვრთნელად და შეტევის მწვრთნელად. ირაკლი მასხარაშვილი მყავდა რაქის მწვრთნელად, ფიზმომზადების მწვრთნელი იყო გიორგი ცუცქირიძე და ასევე შერკინება ებარა მას და მენეჯერი და მყავდა ასევე ექიმი. სულ ამით შემოვიფარგლეთ, იმიტომ რომ სხვა საშუალებები და რაღაც ბევრი არ ქონდა რა. თან ისე მიხდებოდა სტაფის შერჩევა, რომ ცოტა
უკვე სეზონისთვის მომზადება. ხო, ფორს მაჟორში რაც აღნიშნე რა. მაინც კაია რომ მარტო არ იყავ. ხო, არა, მარტო ეხა რაც მიშამ აღნიშნა, მართალია ეხა ჩემ დროსაც ლაშა გეგენაოს და მარტო და ნუ გელა მიქაბერიძე ეხმარება. ეს ორი კაცი თუ იყო, ეს უკვე მიღწევა იყო რა და ხო, დამავიწყდა ვიდეო ანალიტიკოსი გიორგი ბარბაქაძე, რომელიც უდიდეს სამუშაოს აკეთებდა და დღევანდელი რაგბი მაგის გარეშე წარმოუდგენელია ხა რომ თუ ვიდეო ანალიზს არ აკეთებ, მაშინ ჩათვალე რომ აი ჰაერზე ლაპარაკობ თულ უბრალოდ რა. ხო, ჩვენ დროს კი მთლიანი ვიდეო რაღაცას გადავიღებდით, მერე უყურებდით, მაგრამ ნუ ეს იმხელად რომ მიქონდა ამას. და მე თვითონაც ახლა როდესაც თამაშობდი 2 საათი აი მოსაწყენი ვიდეოს ყურება, რაც გჭირდება და რაც არ გჭირდება, რაც შენია და რაც შენი არ არის. ხო, იმხელად რომ მიქონდა რომ ხანდახან ეხა ყოფილა მე არა, მაგრამ მოთამაშე დაძინებიათ ხოლმე პირდაპირ გარჩევაზე. მაგრამ ეხლა უკვე იმდენად წინ არის ეს წასული ვიდეო ანალიზი, რომ კონკრეტული დეტალი, რა გჭირდება, როგორ გჭირდება, რომელი ხედი გჭირდება, აქეთ რაგბი ტივის გადაღებული გჭირდება, შენი გადაღებული გვაქვს ასევე იმის საშუალება, რომ დრონი გქონდეს და ზევიდან. აი დრონი არის ერთ-ერთი აი საუკეთესო საშუალება, რომელიც ჯერჯერობით მინახავს. პოზიციურად გაჩვენებს ეს კაცი, რას აკეთებს მოედანეს ოტი დო. შეიძლება აი აქედან ვერ დაინახო, იქიდანაც ვერ დაინახო, მაგრამ დრონი აჩვენებს უყალ. კი, როგორ არა, იყენებენ გუნდები რა, კი. ხო არა, ნუ საქართველოში კი, დიდაჩი იყენებენ, ლელოცა იყენებს, ჩვენ ვიყენებთ, აია იყენებს. კი. იმიტომ ვიძახი რომ მქონდა რომ აი მაგალითად იქიდან ორმა კაცმა რო არ გადაიღოს, ერთმა იქ გადაიღოს, ერთმა დრონით, მაგალითად თუ თამაშობთ ერთმანეთში ვეუბნები რომ ახლა ორმა დრონმა იფრინოს, ერთი და იგივეს გადაიღებენ მაინც, ხო? ამიტომ ერთი იმას გადაიღებს, მეორე იმას გადაიღებს და ნუ მე გავცვლით და ეგ არის რომ ორივეს კონდეს. აი ხა ორი დააყენო, ხო, სრული სურათი აქედან რაგბი ტივის გადაღებული გაქვს, ამიტომ ეს თანამედროვე რაგბში ხა ჩვეულებრივი აპრობირებული მეთოდია და ძალიან ცოტა დრომი აქვს. ის პროგრამა ისე ჭრეს ყველაფერს, რომ აუტი გინდა, შერკინება გინდა, დაცვა გინდა, შეტევა გინდა, რა გინდა, ფეხის დარტყმა გინდა, სულ ყველაფერს დაგიჭერს, დაგიხარებს. გინდა ინდივიდუალური მონაცემები პირველი ნომრის აი სად მიიღო მონაწილეობა რაგში, შერკინებაში, დაცვაში, შეტევაში, აუჩი, სად იყო ეფექტური, რა ქონდა მინუსი, რა არ ქონდა მინუსი, რა ქონდა პლუსი, სულ ყველაფერს, აი ყველაფერი ეს ქონდა, აი როგორც ესე გაშლილი და უყურე. აი შენ ეგ ნანახი, შენ გასაგებია რომ მაგრა გადგება და პირდაპირ იცი ვის რა. ისინი თუ მოყვებიან ამაში, ეგეთი ხო რა, აი ეგ არის ახლა მთავარი, ხო შენ კი დაინახავ და ის ხო შეიძლება ეძახის თავისას იძახის. მე მქონდა ახლა ესეთი სისტემა, რომ ხა ერთი კაცი და გინდა მთავარი მწვრთნელი ხო, ყველაფერს ვერ გაწუდება რა. უყურებს ერთი კუთხიდან, მეორე კუთხიდან, მე ესე მუშაობ მაგალითად, რომ იმ დრონსაც თუ მაქვს ის დრონი, იმასაც უყურებ რა. და ინდივიდუალური დაჭრილი ვიდეოები რომ მოდის, ხო? იქ შეიძლება ეხა ეს პროგრამა ჭრის და შეიძლება რაღაც ცდომილებები იყოს, აი მაგალითად ვიღაცას ბოჭვა არ იყოს, ანუ რაღაცა მომენტი არ იყოს და როგორ ხდებოდი რომ მოთამაშე უყურებს თუ არ უყურებს. კითხვები სულ ქონდა ვიღაცას არ ქონდა კითხვა. ხონდა და რაზე დავიჭირე ეხლა რომ აი მოთამაშე არ უყურებს ვიდეოს, რომ არ დავასახელებ სახელს და გვარს ვეკითხები. ნახე მეთქი შენი ვიდეო. კიო, ნახეო, არ გამომივიდა თამაში, რაღაცა ესე მეუბნება. მაგას არ გეკითხები. შენი ვიდეო კონკრეტული თუ ნახე, მე ვთხარი ინდივიდუალ. კიო, როგორ არაო, სამჯერ უყურეო თამაშს არ გეკითხები, მე ვთხარი. აი შენ კიო, ნახეო, ცუდად ვითამაშე, მე ვთხარი, მომისმინე მეთქი, მე ხვდები რომ შენ ვიდეო არ გინახე. რატო? იმიტომ მე ვთხარი რომ შენს მაგივრად სხვა მოთამაშის ვიდეო იყო მეთქი რა. აი სულ შემთხვევით ვნახე ეს რა, მაგრამ როდესაც ეხა მოთამაშეს არ უჩდება კითხვა რომ აი რა, მწვრთნელი გეუბნება რომ აი ამდენი ბოჭვა გაგიცუდდა, აი ეს ვერ ითამა. რაღაც არგუმენტი ხო უნდა კონდეს თვითონ, ხო? ხო, მე არა, როგორ ეხა რატიმას მე არა, მე გავაკეთე კარგად, მაშინ ამოვიღებ და ვაჩვენებ, აი აგერ არის და თუ გააკეთე სად არის. მაშინ ესე კი მე ვერ ხედავ.
მაგრამ აი ეს ინდივიდუალური მუშაობაც, ხო, მე უკვე მივხვდნენ, ადაპტაცია გააკეთეს, დაიწყეს უკვე და გან არ უყურებდა ყველა, მაგრამ ნუ დავიჭირე ერთი მოთამაშე. მაგიტომ მკითხე, რა არის თავარი, შენ კი ნახულობ, ის უნდა გამოდგეს. მოთამაშეს კითხვა ხომ და გაუჩნდეს, რომ რატო? ვიღაცები მომწერეს, რომ აი ეს ბოჭო არ არის, ეს არ არის. რაღაცა მართლა იყო გამორჩენილი იმ ვიდეოებში, იმიტომ რომ ისიც პროგრამა არის ხა. ყველაფერს ის ტექნიკა ვერ გადაწყვიტავს რა და ამიტომ ეს მუშაობა აუცილებელია დღევანდელ რაკში. თუ გინდა რომ განვითარდე, იმიტომ რომ ნუ სხვანაირად არ ხდება ეხლა რა. ის საერთაშორისო მატჩების ყურებაც აუცილებელია. ჩვენ მაგაზე გავიზარდეთ. ჩვენ საკმაოდ ეს ინდივიდუალური ვიდეოები კი არა, ჩვენი თამაშის ვიდეოზე თუ გვეკნებოდა ერთი ვიდეო კასეტა ტრიალებდა თელ საზოგადოებაში. კი ბატონო, გადავიღები ყოჩები ლოკომოტივის თამაშს, აი იგიასროა გადახებული და ის ამოჭრილი მაგ. ძალიან კარგია, მშვენიერი განხილვები იყო როდის მაშინ. ხო, მაშინ კი. ეხლა რო უყურებ საათ ვიყავით რა, ას თამაშობდით საერთოდ რა, ის თუ რაგბია. მაგრამ ნუ ის იყო მაშინ და ეხლა ესე არის განვითარებული არა. ერთი ჩვენი სასიკადულო ვეტერანი ვობლად წოდებული ზურა ხარჩილაძე ამბობს, ჩვენ ორ დროშას ვთამაშობდით. ორ დროშას ვთამაშობდით. ომია იქ რო უყურებ ვინ სად გარბის, რა კომბინაცია, ვინ რაკში ხტება, ვინ ფეხით აბიჯებს და ეხლა ხო საერთოდ ის არის გავკაცრებული ეს წესები იქ საერთოდ არეული თავი ზოგი აერიდან გაგდებს, ზოგი რას. ანუ რატი გაქვთ საშუალება რომ ყველა მოთამაშეს თავისი, ესე იგი, ჩადენილი რაც არის ბედაზე. კარგი და ცუდიცა, სადაც თვითონ იღებდა მონაწილეობას, აი ეს ვიდეო კონკრეტული შეიძლება 5 წუთი იყოს, შეიძლება 10. დამოკიდებული იმაზე რა როგორი აქტივობა ქონდა, შეცვლაზე შემოვიდა, ძირითადში ითამაშა, 80 წუთი ითამაშა, 2 წუთი ითამაშა. აი ეს ყველაფერი რა კი ესეთი დაწვრილებითი ანალიზის საშუალებაც არის. მაინც ახლა ესე დაწვრილებით რა თქმა უნდა არა, მაგრამ ზოგადად მაინც რა გამოგდიოდათ კარგად რა, არ გამოგდიოდათ, გინდოდათ რომ გამოსულიყო, მაგრამ აი არ გამოვიდა. რაღაცამ ხო, თქვათ, ყველა თამაში ხო არ მოიგე, რაღაც თამაშები მარცხიც იყო, ხო? აი რაღაც ყველაზე ძალიან რაც ეხა რამაც დაასვა ჩვენ თამაშს ის რომ აი ლიდერები დაგვემტრენ აგვისტოში კურტანიძე დაიმტრა, გუნდის კაპიტანი, ვანომერი, ხო? ვანომერი, აქილევსის სისხლი გაიწვიტა, ძალიან დიდი დარტყმა იყო და შემდგომ უკვე ბაჩო ბაიხოიძე ერთ-ერთი წამყვანი მესამე ხაზენმა ჯვარედინის გაიწვიტა პირველივე მოსამზადებელ ვარჯიშზე ისე რომ კაცი არ მიკარებია და შემდგომ უკვე მე-6 ტურში გორთან თამაშზე კვაბზირიძე დაგვემტრა, რომელმაც აი მუხლის ეს ჩაშკას რასაც ეძახიან, აი ის გაიტეხა და სამი ლიდერის გარეშე თამაშობდით, იყო უამრავი ტრავმები. მე მაგალითად ვარი ვთქვი ფიჯელ და ჩამოყვანილ მოთამაშეებზე იმის გამო რომ თუ მე მაღალი დონის მოთამაშე არ იქნებოდა, მე არ მჭირდებოდა, მე ვთქვი რომ არ მჭირდება მაღალი, მე ჩემნია ქართველი განმავითარო და ის წამოვწიო წინ, ვიდრე ფიჯელი ჩამოვიყვანო, რომელსაც არ ვიცნობ და ჩვენ მქონდა ამის პრაქტიკა, რომ ჩამოვიყვანოთ ფიჯელი, აფრიკელი არ არის იმ დონის ეხა და როდესაც შენი მოთამაშე ყავს, იმაზე უკეთესი და იმას ორჯერ მეტი უნდა მიცე, რა გიჟი ხო არა ვარ ეხა ტყუილუბრალოდ ჩამ, მაშინ ვისაც ჩამოიყვან, ის უნდა იყოს იმ დონის, რომ შენ მოთამაშეს ჯობდეს ორი თავით რა. ეს ჩვეულებრივი ამა მე ყოველ შემთხვევაში მე ამიტომ უარი ვთქვი უცხოელ მოთამაშეებზე და ნუ რა ვიცი ხა კი გაგვიჭირდა, მაგრამ მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ მე-6 ადგილი ავიღეთ და პლეი-ოფში ბოლო თამაში შევედით, მე ვთვლი რომ ალბათ მე-4 ადგილი ჩვეულებრივად შეიძლებოდა რომ მოგვეყო, იმიტომ რომ ხშირად აი მოთამაშეები ხანდახან 3 ნომერი მყავდა შეცვლაზე, იმდენი ტრავმები იყო ხოლმე რა. ელემენტარული და ეხა 3 ნომერი კი მოგეხსენება რომ 9 ნომერი ყველა პოზიციას ვერ დაპარავს, ვერ ცენს დაპარავს. 10 კიდე შეიძლება ფრთა, მაგრამ 15 ცოტა რთული სათამაშოა რა. რა კი ტრავმებზეა ლაპარაკი, ალბათ ისიც შეგვიძლია ვთქვათ, როგორ ჩვენთა რეაბილიტაციის საკითხი, აი სამედიცინო რეაბილიტაციის საკითხი როგორ არის დღეს? დღეისობით. აი როგორ გითხრა მიშა, რა ვიცი, აი ცოტა ის არის, აი კურტანიძის მაგალითზე გეტყვი ახლა ისეთი შერკინებაში მიიღო ეს ტრავმა, დგებოდა თვითონ ძლიერი ბიჭია და
ეხა ისეთი ფუფუნება არ აქვს, რომ თითო პოზიციაზე 3-3 მოთამაშე ყავდეს. წესით კი ყავდა 3 პირველი, 3-2 ნომერი და 2-3 ნომერი ყავდა მაგალითად. ერთი შალომში და გურდანიძეს ხან პირველზე დადგებ თვითონ ძალიან მაგარი ბიჭია რა. და რო შევიდა ამ შერკინებაში ისეთი კაცუნის ხმა იყო, აი რა, მე ტოტი რომ მოტყდება რაღაც დიდი რა. და აი მოედანზე მაგალითად პირდა არა, ექიმმა თქვა ეგრევე ამასო აქილევსია გაწყვეტილი. თავიდან მაგარი ტკივილი ხონდა, წავიყვანეთ იმაში. ხო. არ დავასახერებ არც იმ კლინიკას ეხა უბრალოდ რა. მივიყვანეთ, გადაუღეს ეხო მეხო რაღაც. არაფერი ამას არ ჭირს, უბრალოდ კორსეტი დაადეს. რა ვიცი, ეხა თანამედროვე. ეს არის ყველაზე დიდი მყესი, რომელიც აქვს ადამიანს ორგანიზმში. აი ამას თუ ექიმი ვერ ხვდება და ვერ იგებს, რა ვიცი, დანგრეულია ის სამედიცინო სფეროა მაშინ ესე იგი რა. 2 კვირის გამოუშვეს ეს ფეხზე ედო კაცს მოთამაშე. 2 კვირის მერე რომ მიიყვანეს ცნობილ ექიმთან, არც იმისა, ესო მთლიანად გაწყვეტილი. აქილევსიო და 2 კვირის მერე გაკეთდა. აი სამედიცინო თემას თუ შევეხებით ეს. ხო, ნუ ეგ მომენტი. ეხა შენ ისეთი რაღაცა თქვი, რომ აი უარი თქვი უცხოელებზე რა. ეხა თქვენი კლუბი იდეაში სტრუქტურირებული კლუბია რა, ბავშვებიდან დაწყებული, ყველა ყავთ რა. ხო და რახან შენ ესეთი გენერალური ხაზი გაქვს, რომ მიგირჩევნია შენები აღზარდო. აი ქვემოთ რა ხდება ეხა, როგორ არის, თელები ვინა ყავს, გიზდიან ისეთ ბიჭებს, მადლობა გაქვს სათქმელი მაგათვის, რომ ვიღაცა გაგიზარდეს თუ სამწუხაროდ ეხა ჩვენ რასაც უყურებთ, ქვემოთ ცოტა ისეთი რაღაც სხვადასხვა რაღაცებს თხოვენ ამ ბავშვებს რა, რომელიც ჩვენ გონია რომ რაღაც ასაკების მიხედვით სხვადასხვანაირი უნდა იყოს რა, რომ შემდეგში მიიღო ის რაც შენ გინდა და თქვენ მაგის საშუალება გააქვთ იდეაში. ჩვენ ეხა მაგალითად წელში გამართული სხვებთან შედარებით ვიძახით, თორე ეხა შეიძლება უკეთესიც იყოს. ხო, მაგიტომ ვიძახი რომ თქვენ ეს გააქვთ. 500 ბავშვამდე ყავს ყველა ასაკი ეს უმცროსი საფესტივალო, უფროსი საფესტივალო, იქ საფესტივალო ასაკები კიდე უფრო პატარა 2 ბელი გავყავს, ალი გავყავს, ეს ახალი ახლა შემოვიდა დუბლებს შემადგენლობის. ბევრი ბიჭები ახლა მაგალითად დუბლებიდან აი წელს უკვე ამოვიდნენ და დიდაჩი ეხმარებიან და როდესაც გაქვს ამის რესურსი, შენ უფრო წელში ხარ გამართული რა. და გუნდებს რომელსაც ამის რესურსი არ აქვს, ხო, ის გუნდები უნდა ცდილობდნენ რომ და თვითონ რაგბის კავშირიც ამას უნდა ცდილობდეს, რომ ის დააინტერესო და იქითკენ წავიდეს, რომ მე ეს თუ არ მეყოლება, მე დიდი გუნდიც ვერ მეყოლება და მე დამოკიდებული ვიქნები სულ ჩამოყვანილ მოთამაშეზე და დაცემლური ამბავი რო არის. ხო, ეს აქ თამაშობს, ყალიქ თამაშობს, ზეგ ის მიცემს მეც იქ ითამაშებს. ხო და ეს აწყობილი გაქვთ, აი პაყოფილი ხარ ცნელებით, ცნელებს რას უშვებით, ხო, იმიტომ რომ ფაქტია რომ ცნელები ეხლა სულ აქვს სემინარი. ხო, აი მაგას გულისხმობ. გადამზადება, მეორე დონე, პირველი დონე, ეხლა უკვე მესამე დონესაც. შენ თვითონ იმაშვები, კურირებ მაგას? როგორ არის, იცი, მე მაგდენი დრო არა მაქვს. არა, მე იცი რას გულისხმობ, რომ აი შენ პირობითად რა, რაღაცა ეხლა ჩვენ ესე წარმოგვიდგენია რა, რომ რაღაც ასაკამდე მარტო უნარები უნდა ბავშვს, რა ისეთ აჯახება და ის რაღაცა რაზეცა და შერკი და რაღაც ის რაღაცები ანუ ბურთთან უნდა იყოს კონტაქტი უნდა ბურთთან და სახალისო უნდა იყოს ეს ხელები, ხო, და ეს ხელები უნდა მიეჩვიოს ანუ აქ უნდა დაიჭიროს, ყველგან უნდა დაიჭიროს. ხო, ეგ ამას შესაბამისი მიდგომა, შესაბამისი ვარჯიშები უნდა. მე რაღაც მომენტში ნელ-ნელა რაღაც სპეციალიზაციები უნდა შემოვიდეს, ხო? ეს უკვე ასაკობრივი ის არის, როდესაც ემატება უკვე და დიდები ხდებიან, იქ უკვე ჩემპიონატი იწყება და იქ უკვე ყალიბდება ეს მოთამაშე, უკვე შერკინებაში დადგომა სწავლიან, აუჩი. ხო, რა თქმა უნდა, მაგას გეუბნები, რომ აი თქვენი აი ჩემი აზრით შენ რა მესმის რომ დრო ისე გაქვს, თავარისა რომ აი ეს ჩამოხო, აკადემიაც გვაქვს და ეს მონაცემებიანი ბავშვები ვინც არიან, აქ გადიან იგივე აი რასაც ლაპარაკობ, სკილზებს რასაც ეძახიან, ამ უნარებს, ანუ იქ არის ვარჯიში რაქის, იქ არის პასზე, იქ არის უპირატესობაზე, იქ არის ბოჭვაზე, იქ არის დაკიდებულ ბურთზე ეს აუცილებელია, იმიტომ რომ დღევანდელ რაგბი ისეთი კომპლექსური სპორტია, რომ აი ყველაფერი შეიძლება
დაგჭირდეს. რა თქმა უნდა. აბსოლუტურად სულ ყველაფერი და ის ბავშვები, ვინც მოდიან, ჩვენ ამას ყველას ვაკვირდებით, რომ აი ხო და ეს შედეგები ნელ-ნელა გააქვს, კი, აი ეს აკადემიის შედეგი ზუსტად ეგ არის, რომ ეს ბავშვები განავითარო, უკვე რომლებიც მე არ ვიძახი იმ ბავშვებს, რომლებიც ჯერ სახალისოდ თამაშობენ, რომლებიც უკვე ამოდიან რაღაცა გამოუჩნდა. ხო, ბელიგაში და ეთყობა რომ რაღაცა შეიძლება. ამათ განმოვითარო თუ აქვთ კარგად აი ვიცით მაგალითად რომ აი ნინიაშვილი რომ მოდიო ვიცოდით რომ ხარში თამაშობს წინვალეთ აბსოლუტურად რა და ხო ჩვენს გვახსოვს ხო ეს ინფორმაცია აუცილებელია გუნდის თავმჯდომარესაც უნდა ქონდეს მე სულ ჩართული ვარ იმ აკადემიის ამის ჭაბუკთა უფროსი ჭაბუკები ოქროს ლიგაში თამაშობენ კი ოქროს ლიგაში რა შედეგი გააკეთეს წელს ბელიგა გავიდა მეოთხეზე ალიგა გავიდა მესამეზე დუბლ შემადგენლობა მაიღო ბრინჯაოს медаლი. აი დუბლ შემადგენლობა ესპუარებს რო ეძახიან. მაგათ რამდენი თამაში ქონდა? მაგათ ქონდათ 10 გუნდი იყო, ესე იგი ჩვეულებრივად ითამაშეს 18 თამაში და მე ითამაშეს პლეი-ოფი. ნახევარფინალი, ფინალი, ანუ 20 თამაში. 10 გუნდი არის საქართველოში დუბლები, ანუ ყველას დიდი 10-ის გუნდებს ყავთ დუბლები? ყველას არ აყავს, მაგრამ იქ ზოგს პირველი ლიგის გუნდსაც ყავდა, მაგალითად პატარძეულს ყავდა, შევსებული, აიას არ ყავდა, პატარძეულს ყავდა. დუბლებში არის ცენზი ასაკობრივი? ასაკობრივი ცენზი არის როგორ იცი 5-23 წელზე უფროსი მოთამაშე შეგიძლია ათამაშო რა. კაცები შეგიძლია პირველი გუნდიდანაც ათამაშო. ხო, ნუ მან იდეაში ახლა არც უნდა ათამაშო. რატი თუ მიაქციეთ აი ამ ანალიზის დროს ყურადღება აი სუფთა დრო თქვენი თამაშების დროს როგორ იყო? სუფთა დრო ეხა ყველაზე ბევრი რაც იყო, რაც დამითვლია, იყო სადღაც 38 წუთი რა. იყო 38 წუთი? ეგ პატარა მაჩვენებელი არა? ლელოსთან თამაში იყო თუ არ მეშლება, იმიტომ რომ ძალიან დინამიური თამაში იყო რა პირველი. მე რასაც სიმართლე გითხრა ყველა თამაში რა თქმა უნდა არ მინახია, მაგრამ რამოდენიმე თამაში მინახე ხვამლის და განსხვავდება სხვა გუნდებისგან იმით რომ ცდილობს სწრაფად ითამაშოს და უფრო ამოძრავოს ბურთი ცდილობს ფრთიდამთაზე და სწრაფი თამაში იქაც აი მე მგონია რომ ხაზის ჭრის მაჩვენებელი როგორი ქონდა თქვენ ძალიან კარგი მაჩვენებელი ხო მეც რაღაც ესე დაფინიშება ცოტა მოიკოჭლება მაგრამ ხო აი ხაზის ჭრის შედეგი კარგი იმიტომ რომ იქ ერთი მოთამაშე ყავ თქვენი რომელიც მე სიმართლე გითხრათ არ მესმის რატო ნაკრებში რატო თან გაფართოებულს იმაში ლუტიძე რატო არ არის მე ზურა შალომში არის და მე ბოლოს დავიმატეთ ეხა დღესაც იყო ვარჯიშზე მოსული ჯერჯერობით გაფართოებულ შემადგენლობაში ვერ ხდება თქვენ დაიწყეთ უკვე ვარჯიში ჯერ ისე რა ცოტა რომ შევამზადოთ რომ ორი თვე დაისვენეს და ცოტა ისე სახალისო ვარჯიშია იქ პასზე ოფლოუდზე უპირატესობაზე და ისე ძიმე ვარჯიშები არ არის პრაქტიკულად ესე იგი თუ ეს მაჩვენებელი კარგი ქონდა თქვენ ჭრის მაჩვენებელი და მეც ესე მეჩვენებოდა რასაც უყურე რომ ძალიან სწრაფი თამაშები იყო და მაშინ ესე იგი რეალიზაციის პრობლემა ყოფილა ხშირად იყო რომ ეს უმაგაზე ქონდა დისციპლინის პრობლემაც ხო არ არის დისციპლინის პრობლემაც შეიძლება კი შეტევაში ჯარიმის აღება ხო შეიძლება კი ესეც იმიტომ რომ ეს ბიჭები ყველა არიან ხვამლი შეიქმნა 2001-2002-იანი ბიჭებით ეს გაიცვედიან ბიჭი ხო მოგეხსენებათ ლუკა და მისი მეგობრები თანაკლასელებისგან ზურა ლუტიძე ზუსტად ესია მოსული და სულ არის ეს ერთი თაობა მე კი დაგვემატენ ცოტა ვიღაც მოთამაშეები, იმიტომ რომ მარტო ეხა ამ პირტიტველა ბიჭებით რაღაცის მიღწევა რთულია, იმიტომ რომ კაცური ჯანი უკვე სხვა რაღაცა არის რა და შემოგვემატენ ესეთი ბიჭები ეხა ამათმაც უკვე გამოცდილება მიიღეს ეხა 4 და 5 წელი დიდაჩი თამაში უკვე გამოცდილება გააქვს. იყო მთავარი პრობლემა მიშა ის რომ დისციპლინა იმდენად როგორ იცი ჩქარობდნენ დაბლოების დროს რა აი რასაც სულ ეს სიო ჩვენი ტონგელი მწვრთნელი ეუბნებოდა ნუ ჩქარო ეს ის ზონა სადაც სიჩქარე არ არის საჭირო და უნდა დალაგდე თუ შენ კი ბატონო გაკაკ ეს პასი და ლელოიდება უნდა გაიტანო მაგრამ ხშირად იყო რომ ამ ბურთს ან ჩაუჭრიდნენ ან დაუვარდებოდათ იმის გამო რომ ჯერ აი დაღვინებული თამაში, რასაც ქვია 5 მეტრიაში რომ შეხვალ, იქ ულა უნდა აიღო, აუცილებლად და გააკეთო.
ეს როგორც 2x2 4-ია. ხო, თუ ვერ გააკეთე, მე შეიძლება სერიოზული პრობლემა შეგექმნას და აი ამ მომენტში იყო, რომ აი ძალიან ბევრი ვიმუშავეთ მაგაზე, რომ მუშაობდით და მე უკან ნელ-ნელა შედეგი ეს არ არის ახლა კარგად მოგეხსენებათ რაკში ხართ ამდენი წელია თქვენს და არ არის ერთი რაღაც 5 თვეში მე ამას გავაკეთებ, ვერ გააკეთებ რა. ხო, როდესაც ეს უნდა ჩაუდო და ასწავლო, რომ აი აქ უნდა მოაგრო მოთამაშეები, მოიყვანო, დაარტყო, როდესაც დაცვა კარგად არის დაწყობილი, როდესაც ნაკლები არის შეიძლება სწრაფად ეს სამუშაო პროცესია რა, რაც ხა მოთამაშეებმა მე ნელ-ნელა თანდათანობით თამაშის კითხვა. ეს ჩვენ რასაც ვამბობდით ეგ არის რა, გაიტანე რა ბურთი რაკიდან სწრაფად, მაგრამ რო გაგაგ სად გაგაგ. ხო, შეიძლება ამოვიდა ეს მოთამაშე ყავს, არა ყავს, არის დალაგებული, არ არის დალაგებული, ხო. თქვენთან ისეთი მოთამაშეები არიან, გარეთ ყოველ შემთხვევაში ხა რა თქმა უნდა ის დიდი დანაკლისია, როცა ტრავმა აქვს ამბიც გვარი დამავიწყდა კურტანიძე, ხო და მაგრამ გარეთ სწრაფი ფრთები ყავთ. ეს ლუტიძე არის, ეს ის მონიავა, ძლიერი ბიჭია ძალიან. და ჩავლომში არის. ხო და ხო, ანუ ესეთი ბიჭები არიან, რომლებსაც გარკვეული რაღაც გამოცდილებაც აქვთ, უკვე სხვანაირად დაიწყეს. მე დავინახე, რომ სხვანაირად დაიწყეს თამაში. უკვე აზრი მეტია უკვე გამიგე და ხო და მე მგონია, რომ შედეგი უფრო მოვა აუცილებლად ის შედეგი. ხო, დრო ჭირდება. დრო ჭირდება. კარგად მოგეხსენა, მიშა ხა შენც მწვრთნელი იყავი და რამდენი შრომა ჭირდება, რომ მოთამაშე გაიზარდოს კარგი და კიდე რამდენი რამე უნდა დაემთხეს, რომ მაღალი დონის მოთამაშე იყოს. რა თქმა უნდა. ეს ყველაფერი ინტელექტზეც არის დამოკიდებული, ვარჯიშზეც, დისციპლინაზეც, ან მოწესრიგებულობაზე და სულ ყველაფერზე აბსოლუტურად. მე მიხარია, რომ ბიჭებმა ისეთი პროგრესი გააკეთეს ის ტატო ლეჟავა პირველმა ნომერმა, საბა არაგველმა, რვალელო დადო მერე ტრავმა მიიღო, თორე ლიდერებში იყო სულ პირველი ტურის მერე იგივე ბაჩანა მონია შალომში დაუძახეს კაცს. ესე იგი, თულა არ გვიშრომია რაღაცა ხდება რა და კარგია, მე მიხარია, რომ ეს ბიჭები განვითარდნენ და რაღაც შედეგი დადეს. კი არა, ვიძახი უკმაყოფილო იმითი ვარ, რომ შეიძლებოდა კიდევ უფრო უკეთესი შედეგი, მაგრამ ნუ რაც არის ეგ არის ხა იქ ტრავმა მაინც. ყოველ შემთხვევაში აი ხა შავლომის შენი იმის არ იყოს ნუჩქარობ რა. შენი დამხმარებწნელი. შავი ლომის თამაშსაც ახლა ბოლოს რო უყურე, ზურაც და ბაჩანაც რო თამაშობდნენ, რო შემადგენლობაში როცა იყვნენ, იქ იყო მომენტები, სადაც ძალიან ბევრი ჩვენი მოთამაშე წავიდოდა პირდაპირ და მათ მოძებნეს სხვა გზა. და მე ძალიან მომეწონა, ეხლა ეს ცოტა ესეთი მოთამაშეც გინდა, ცოტა არაპროგნოზირებადი მოთამაშე. ხო, რა თქმა უნდა, მოთამაშე მაშინ არის კარგი, როდესაც იცი, რომ ის არ იცი რას გააკეთებს. თუ იცი, რომ ეს აიღებს უნდა დაგეტაკება, ვიცით ახლა უამრავი ეგეთი მოთამაშე, რომ იცი, რომ პას არ გააკეთებს, შანსი არ არის. წამოვა დაგეტაკება, რა უნდა იმის გაჩერება, კარგი მბოჭავი დაუდგე და გააჩერებ ჩვეულებრივად რა. როდესაც აი ამას პოულობ და თან აზროვნებ იმას, რომ სულ მაგას ვეუბნები და ის სიოც ამას ეუბნებოდა სულ კომბინაციის გულისთვის მითამაშობ. ხო. შენ მეტოქი რას გიპირისპირებ? შეიძლება 20 კომბინაცია დაგიხაზო, მაგრამ ერთი დაგჭირდეს თამაში. აკეთე, თუ ვერაფერი ვერ დაგიღე, აკეთე და მიიღებ შედეგს რა. ეს არის დამოკიდებული მოთამაშის ინტელექტზე, თვითონ როგორ აფასებს სიტუაციას, როგორ კითხულობს, რა თქმა უნდა. აი ამაზე სულ მიდიოდა მუშაობა, რა ვიცი. ო, მე მაგიტომ მკითხე შენ რა ვიდეო ანალიზ მოთამაშე. აი, ეგ თუ მიხვდა მოთამაშე, რომ ეს მაგისთვის არის პირველ. შენ იმისთვის კი არ ჭირდება, რომ დატოვსო და კუთხეში დააყენო. არა, ხო. მაგისთვის არის პირველ რიგში საჭირო, რომ გაიზარდოს რა. ხო, რა თქმა უნდა. მაგას თუ მიხვდა, ის გაიზრდება რა, უკვე შედეგი იქნება. ხო, იმույცა შენ ვიდეოს რამდენჯერ თავში ვატრიალებდი ხოლმე ჩემ თამაშს, რომ რა შეიძლებოდა უკეთესად გამეკეთები. ეხლა გააგდა შეხედე. ხო, რა თქმა უნდა. ეგ არის. მითხარი ერთი ლიდერების შენარჩუნება მოახერხეთ გუნდში, მაგალითად ლაშა მალაღურაძე. ლაშასთან ესეთი სიტუაცია, რომ ლაშა შარშან მე დიდი სურვილი მქონდა დავემატებინა და დავემატე, იმიტომ რომ 10 ნომერი ეხლა კარგად იცით, რომ ისეთი პოზიციაა, რომ გვიჭირდა 10 ნომერის პოზიციაზე რა. ლაშა იმხელა გამოცდილება აქვს, იმხელა ისა აქვს, რომ ძალიან დაგვეხმარა ლაშა, გინდა ფეხით თამაში, კიდე ფეხით თამაში ჩავაბარე და
ბიჭებს ავარჯიშებდა დამატებით ფეხზე თვითონაც ძალიან მოწესრიგებული კაცია და ხო პროფესიონალი რასაც ქვია მე მინდოდა რომ მეჩვენებინა რომ მაგალითი აი ბიჭებო ესეთია მაინც ეხა ნაკრების მოთამაშეს და ამხელა გამოცდილების კაცს რო უყურებ ხო შენ მე ლაშა მოდიოდა თქვათ ვარჯიში იყო 9 საათზე ლაშა დაიწყებდა ვარჯიშს 8-ზე ბიჭები რო უყურებდნენ მე ვეღარ იმოშვებოდა ესენიც მოდიოდნენ უკვე ხო გესი მაგალითს აძლევდა რომ ესე უნდა მოხდეს ესე უნდა გავაკეთოთ და მე მასაც სიამოვნებდა ის რომ ეს ბიჭები მიყვნენ მას და აყვნენ იგივე ფეხით თამაში და ვარჯიშებს ატარებდა ჩვეულებრივად მე თქვი ლაშა როცა შენ გინდა მითხარი და მასამაგალითო კაცია რა ეხა მე კი მოვკალი და 80 წუთები ვათამაშე მაგრამ მე მაგაზე არ მქონდა გათვლილი მე უბრალოდ ამ ტრავმებმა შეგვიშალა ხელი თორე მე იმაზე მქონდა გათვლილი რომ ლაშა რო ითამაშებდა ერთ ტაიმს თქვა მეორე ტაიმში ის შემომეშვა მაგრამ საბოლოოდ ისე მოხდა რომ ესე ხდებოდა რა უდიდესი გამოცდილება მოიტანა და ძალიან კარგად ჩაჯდა თვითონ აი მაგალითი ითამაშებს მომავალ სეზონსაც ლაშა გვინდა რომ ჩემი ხედვა ესეთი იყო რომ გვინდოდა რომ ეხა რაღაც ცვლილებები ამ იმაში რა ქვია დაფინანსების თემაში და ჯერ კიდე ბოლომდე არ ვიცით რა იქნება როგორ იქნება ჩვენს მაგიტომ ჯერ არ ლაპარაკობთ მაგაზე ხო აი ეს რაღაც სტრუქტურა იგი იცვლება იქ ფონდი იქნება რაღაცა და მე დიდი სურვილი მქონდა რომ ლაშა როგორც ხაზის მწვრთნელი ყოფილიყო ჩვენ გუნდში ასენები და შეიძლება მოთამაშე მიმდინარეობს ჯერჯერ მოთამაშე მწვრთნელობაც კი ხო ეგეც შესაძლებელია დაგჭირდეს და ათამაშო ის 20 განაცხადში შეიყვანა იმიტომ რომ შარშა რაც გააკეთა მაგაცმა რავი ყველა ტესტი ირბინა და არავის ნაკრები არ იყო რა გეუბნებინა აღარ გუნდს ჯო კი ბატონო აი ეს არის პროფესიონალი კი ბაზა აქვს ესეთი ბატონო ну გასაგებია ეხა უკვე თქვენთან ვითარება კარგია მაგრამ ჯობია რომ ტრავმების გარეშე იყოს ეს ყველაფერი დავისწავლი არავის არ არის ეხლა არავინ სპორტში მაგისეთი სპორტი არის რომ მით უმეტეს ეხლა აქ თუ მზად არ ხარ და ორგანიზმი თუ სხეული კარგად მომზადებული თუ არ ხარ და თუ არ ხარ რეჟიმში თუ აქ უკვე ისეთი რაღაცებია რომ თუ ოდნავ ძილი დაგაკლდა ან რაღაცა და მიხვედი მარტო ვარჯიში არ გშველის იქ აუცილებლად სადღაც დაგარტყავს რა და ეს აუცილებლად უნდა ნუ აი ესეთი რამეა და სამწუხაროდ ჩვენთან ისეთი ცხოვრება არ აქვს უყველას რომ ეს 100% დაიცვას. ესეც არის. სამწუხაროდ ეს მომენტი არის. ჩვენ ეგეც მაგრა გვხებს უკან რა. არა მარტო თვითონ ის უნარები და სკილსები, არამედ ესეც ჩვენ ეგეც რომ ყველას არ აქვს ესე დალაგებული ცხოვრება და ზოგს უხდება კურიერად მუშაობა, ზოგს უხდება ტაქსზე მუშაობა. კი ბატონო. ესეა, იმიტომ რომ ყველას არ ყოფნის. ხო, გასაგებია, შესაბამისად ამ ადამიანებს, ხო, გასაგებია, ჩვენ სხვა შორის ახლა მინდა ვთქვა ერთი კომენტარი ის ქონდა ჩვენ წინა გადაცემაზე რა და ჩვენ მაგ თემას უწევთ ხოლმე რა რომ რამდენად უნდა იყოს პროფესიონალური, რამდენად არა. რა ჩვენი აზრია რომ ახლა ჯერ პროფესიონალიზმისთვის ძალიან ადრეა ჩვენთვის, იმიტომ რომ ის დაფინანსება რაც არ უნდა იყოს, მაინც არ ეყოფა აი სუფთა პროფესიონალურს. რაღაცა ვარიანტების მონახვა შეიძლება, არ ვიცი, ყველას თავის შეხედულება აქვს, რა თქმა უნდა და ძალიან ისე გაგვინაწყენდა ერთი ჩვენი მსმენელი რომ ას ლაპარაკობთ ბიჭების საყვარელ საქმეს უკლავთ და რაღაცა და ეხლა როგორი რამე იცი ადამიანი უნდა გადაწყვიტოს მე მგონი თავისთვის ეხლა საყვარელი საქმეა და ამაში ფულის აღება ცოტა ისეთი რამე საყვარელებისთვის არ არის საყვარელი საქმე ხო რა ხო მაგას ვიძახი რა ამიტომ ეხლა შეიძლება ჩვენ ეხლა ცოტა სხვა ტრადიციის იმიდან მოვდივართ ეხლა სამოყვარულო იმაში ვიღოთ მაგრამ ყოველ შემთხვევაში ჯერ ჩვენი ქვეყანა მაგისთვის მზად არ არის რომ აი თავიდან ბოლომდე ეხლა ჩვენ რაღაცას ვებერთელა ხელფასი ეგრე დაწყობილი ცხოვრება არ აქვს ხო არა გვაქვს და მაგასაც ამიტომ მე ვფიქრი რომ ჩვენ რაღაცა ის სისტემურად შეიძლება მოვერგოთ აი ნახევარ პროფესორ მითვალეს მაგალითები გვაქვს კაცო არგენტინა პორტუგალია ესპანეთი არგენტინა ხო საერთოდ სამოყვარულო არგენტინაში საერთოდ აკრძალული არის კლუბებს აკრძალული აქვს ხელფასის გაცემა რა როგორ ანაერად ცალკე ამბავია მაგრამ თვითონ არგენტინაში ყავს ფრენჩაიზი სხვაგან თამაშობს ფრენჩაიზი. უნდა პროფესიონალობა, ეგეც თავის ადამიანის გადაწყვეტილებაა. მაგარ არგენტინას მაგარი ფრენჩაიზი. ეხლა ხო, რომელიც დაიშალა და თამაშობდა. მაგრამ ეხლა რო ავიღოთ არგენტინის აი სამოყვარულო თქვათ შეჯიბრი რაგბში, რო ავიღოთ და დონე რო შევადაროთ ჩვენსაც, ჩვენ არა ვართ წინ.
დარწმუნებული ვარ თამაში წინ არა ვარ. ხო და კაი, ეს დაუბრუნდეთ ჩვენს მოდი ეხლა რეალობას. მაშინ გავაგზავნოთ ეს საუბარი, აი შავი ლომი ვთქვათ ეხლა. ისეთი თემაა რა შავი ლომი. ნუ მე მქონდა ეხლა ბიჭებთან მე ვთვლიდი რომ ეხლა ვთვლი სხვათა შორის რა, მაგრამ ნუ ეგ ჩემი აზრია და ეხლა მარტო ჩვენი აზრია რომ ვთქვათ ის დანახარჯი ამ წლების მანძილზე რაც შავ ლომს ჰქონდა ვთქვათ, მან იმდენი ვთქვათ ეს ადეკვატური შედეგი ვერ მოიტანა. ნუ ესე მგონია მე. ეხლა რაც დაიწყო ეს თამაშები, ეს არ იყო აქამდე რა. ფაქტიურად 2001 წლიდან მე თუ არ მეხსიერებ არ მღალატო შავი ლომი ბიუჯეტზე ზის. ბიუჯეტზე, ანუ საზოგადოება იხდის არსებს ბიუჯეტს და იქიდან დოტაციაზეა პრაქტიკულად რა და ეხლა მე რასაც უყურებ ხო, ნუ ეხლა ეს თამაშები კარგია, მაგრამ აი პალიკოც თავის ინტერვიუში ამბობს, სწორად ამბობს, ეხლა მინიმუმ 15 თამაში თუ ნორმალური კონკურენტუნარიანი თამაში თუ არა გაქვს, წინ ვერ წახვალ კაც. ხო და მე მაინტერესებს შენი აზრი შავლომზე თქვათ და მე მინდა რომ შენ ასევე გადახვიდე თქვათ იმაზე რაზე და ჩვენ უარი ვთქვით ანაკრებზე. ეს პრაქტიკა ჩვენ მქონდა, დიდი გამოცდილება შეიძლება არა გვაქვს ანაკრების, მაგრამ ის რაც საერთაშორისო პრაქტიკა არსებობს და დღესაც არსებობს და თითქოს და არ არის ისე იმდენად აქტუალურია თურმე და ავსტრალიის მაგალითზე, იმის მაგალითზე, იაპონიის მაგალითზე და ასე შემდეგ. სამხრეთ აფრიკას, ზიმბაბვეს ეთამაშება. სამხრეთ აფრიკის ვერცერთი მოთამაშე. სადაც რეზერვის დასათვალიერებელი გადასარევი. ამას ხო არ შეეწირა ანაკრები ჩვენი შავ ლომს ფრენჩაიზ, ესე ხო არ მოხდა. არ ვიცი ეხლა აი ვისაუბროთ რა. ნუ ჩემი აზრით ეხლა მიშა შალომთან დაკავშირებით ესეთია რომ შალომი რისთვისაც შეიქმნა ხო კი შეიძლება სანაკრებო ბაზისთვის და ნაკრების მწვრთნელისთვის ძალიან კარგი იყოს რომ ეს მოთამაშეები ერთად ყავდეს და ავარჯიშოს მაგრამ მოთამაშეს 5 თამაში რო ექნება სეზონში ის როგორ უნდა განვითარდეს ჩემთვის წარმოუდგენელია უბრალოდ რა აქ არიან ბიჭები რომლებსაც არ აქვს პრაქტიკა რა ეხლა დაიწყეს ეს აფრიკაში სია რომ მე ვთვლი რომ არც ეგ არ არის საკმარისი რა იმიტომ რომ ეხლა ზებრესთან 2 თამაში და სამჯერ პუმასთან და ჩიტასთან თამაში მაინც ვერ განვითარდება და 4 თამაშით იმაზე რა ქვია ჩელენჯ კაპს მოთამაში ამ ბიჭებს ეს ბიჭები ყველა ხო საქართველოს ჩემპიონატიდან არის ან ზოგი დაბრუნდა თქვა საფრანგეთიდან ხო მე მაგალითად სანამ UFC-ში, ანუ გაერთიანებულ ჩემპიონშიპში არ ჩაერთვება ეს შავი ლომი, ფაქტიურად უფუნქციოდ არის ნაკრების მოსამზადებელი რა, დუბლ შემადგენლობა, რომლისგანაც იმატებენ, ვინც არ არის იქ წასული რა. აი ესეთ, ხო, და ვარჯიშობენ ახლა კაცი, კარგად მოგეხსენებოდა, სურო 3 წელი ავარჯიშო, იმდენ ცოდნას ვერ მიიღებს ერთი თამაშით, რასაც მიიღებს რა. ამიტომ ჯერჯერობით ჩავი ლომის კონკრეტულ რაღაცას მე ვერ ვხედავ სიმართლე რო გითხრათ რა ეს უზარმაზარი თანხა იხარჯება ამ ბიჭებს ავარჯიშებენ მაგრამ ეხა მოთამაშე და ვარჯიში და მოთამაშე თამაში საერთოდ განსხვავებული თემებია რა და თუ არ ეკნა და თუ არ ჩაერთეთ მე ვთვლი ჩემი აზრით ესე რომ ეს ბიჭები 4 მოთამაშე თითო გუნდში რო გადაანაწილო საქართველოს ჩემპიონატს მიიღებ ძალიან მაღალი დონის. არ გეყოლება შენის ფიჯელი ჩამოსაყვანილი და ტონგელი. მე დავსვი ესეთ შეკითხო, ბიჭო, ეს ფიჯელები რო ჩამოვიყვანეთ, რატო ჩამოვიყვანეთ მეთქი? იმის გამო რომ ჩვენ რაღაც გვინდოდა რომ მაღალი დონი აგვეწია, თუ იმიტომ რომ რესურსი არ აქვს. არ აქვს რესურსი შენ ახლა რა უნდა ოზურგეთში 8 ფიჯელს რა უნდა მითხარი? გინდა ჭიათურაში რა უნდა ფიჯელს, ხო? არა გაქვს რესურსი და ჩამოყავს რომ რაღაც კონკრეტული შედეგი დადო, მაგრამ იმაზე არ ფიქრობ რომ მე ეს ბიჯელი რო ჩამოვიდა და იმ ქართლის ადგილი რო დაიკავა და ამას რო ათამაშებ რაღაც შედეგის დასად ის ხო წავიდა ან დაანება თავი ან შეეშვა ვერ განვითარდა რა აი ეს არის ერთი მომენტიც არის ახლა მან შენ რასაც ამბობ შავ ლომში ჩემი აზრით თქვათ მათ ისეთი ბიუჯეტი აქვს მე ვფიქრობ რომ დიდი დათის გუნდებზე გაცილებით უფრო დიდი ბიუჯეტი აქვს და იქ იმდენ სუხთიან რომ დიდი ათის გუნდები ვერ გადაუხდიან მე ვფიქრობ და მაგრამ აი
იქაც რო ივარჯიშოს შავლომში და თავის მშობლიურ გუნდშიც რო ითამაშოს, აქ მე პრობლემას ვერ ხედავ. მაგაზია საუბარი, პრობლემას ვერ. არის ხანდახან რო გეუბნებიან რომ არა თამაშო. აი ეს არის ხო? რამდენჯერ მქონდა, არ უშვებენ ახლა შეიძლება თამაშიც არ უნდა დაისვენოს ახლა. აი ბატონო დაისვენ, სად დაიღალა? ვარჯიშზე. კლუბს ხო ეს ხო აკალდება, ჩვენ არა ვართ ახლა იმ დონეზე განვითარებული, რომ ერთ პოზიციაზე 3 და 4 თანაბარი დონის მოთამაშე გვყავდეს რა. ჩვენ ახლა მაგალითად შარშანდელ სეზონს დაუბრუნდები ისე აი ზურა ლუტიძე და დემურ ეფრემიძე რომ დავიმატეთ ჩვენ აი ამოვისუნთქეთ შეიძლება ითქვას რომ მაღალი დონის მოთამაშე დაგემატა რომელსაც აქვს ლიდერული თვისებები რომელსაც შეუძლია გუნდი წაიყვანოს აბა ეხა კაპიტანი დაგენტრა ვიცე-კაპიტანი დაგენტრა წამყვანი მოთამაშე დაგენტრა მე ვუთხარ მე მამა ღმერთი კი არა რა უნდა გავაკეთო ხო გასაგებია ასე არა რთულია თავისთავად და აი მე ისე დაუბრუნდები იმ მომენტს რომ თქვათ აი როდესაც დაუშვათ პროფესიონალურ გუნდზეა ლაპარაკი და ან პირველ ნაკრებზეა რა თქმა უნდა მის ამ გუნდებისთვის თამაშების დაგეგმვა არ არის ადვილი იმიტომ რომ ნუ ეხლა იქ კონტრაქტით დიდ ვალდებულებებია კონტრაქტიდან გამომდინარე იქ დაპირთულები არიან იქ რაღაც ეს მომენტი არსებობს ყოველთვის და პირველი ნაკრებს კიდე ყველას გაწე მაგრამ აი ანაკრებს რაც შეეხება და სარეზერვო გუნდებს რაც შეეხება იქ ჩემი აზრით გაცილებით უფრო მარტივი არის მათთვის ტურნირების ორგანიზება, თამაშების ორგანიზება და დასათვალიერებლად მოთამაშეების ძალიან საინტერესო მომენტია. ეხლა მე კი არ ვამბობ რომ ეხლა ავდგეთ და შავი ლომი ისე მაგაც კი არ ვამბობ, მაგრამ ეს ანაკრები რატომ თქვით უარი შეიძლება ანაკრებიც ვამუშაოთ რა და ვათამაშოთ რა და რაღაცნაირად სწორად გამოვიყენოთ ის რესურსი რომელიც მოდის სახელმწიფო გვაძლევს თანხებს და სწორად გამოვიყენოთ ყავდეს ეს ანაკრები აი შენ წეგანსწორად თქვი მიშა რომ და ალბათ შავლომს შეენწირა ანაკრები რა იმიტომ რომ ეს არის საბაზისო გუნდი საიდანაც დგება შემდგომ თუ ვინმე დაჭირდა ეროვნულ ნაკრებში მიდის და იმ ხელა რესურსი რომ ჩვენ ახლა შავი ლომი ვწყავდეს და კიდე ცალკე ანაკრებიც მე ვერ ვხედავ ყოველ შემთხვევაში რა რომ გქონდეს ამის საშუალება და ფუფუნება რა ალბათ ჩემის აზრით რაც თქვი რომ შავ ლომმა შეიწირა ანაკრების ხო მაგრამ აი მე ხა არ ვიცი ხა პროცედურულად და იურიდიულად მან რა პრობლემა შეიძლება იყოს რომ გასაგებია რომ ეს ფრანჩაიზი ერთ-ერთი გზა არის განვითარების და ბევრს აქვს ხა ბევრ ქვეყანას ეგ გზა არჩეული აქვს და მართალია წლები დაჭირდა თუ ის თამაშობს არა ის თამაშობს გავიგე მაგიტომ ვიძახი რომ წლები დაჭირდათ მე თქვი რომ აი იქამდე მისულიყვნენ მაგრამ შენ სანამ აქამდე მიხვალ აი მე არ ვიცი უბრალოდ რამდენად იურიდიულად პრობლემაა ეს ბიჭებმა ანაკრებს ითამაშონ იქაც ანუ ითამაშონ თავარია ითამაშონ ხო მაგრამ ხო ეხლა რას დაარქმევ როგორ დაარქმევ ხო ეს ცოტა რა ვიცი მე მგონია რომ მან თავარია შენ ამას ხედავდე რომ გინდოდეს რომ თითქოს ეხლა ეს ამბავი შეიცვალა და ნუ ეხლა 4-ის მაგივრად ნუ 7 თუ 8 თამაში ეგრე უკვე კარგია უკვე რაღაცა ხო უკვე კარგია რა ეხლა 6 თამაში მაგრამ 4 იქა რაღაცა ეხლა როგორც ილომ გითხრა კიდე იქ რაღაც ჩამოვლენ ის აფრიკელები მე ზებრე ბენეტონი ჩამოვა ხო ბენეტონი რაღაც ნუ მაინც რაღაცაა ხო მე მაინც ეხლა ესე ვიტყვი რომ ოფიციალური თამაში ხო რა თქმა უნდა ახალგაზრდა თამაში მაინც ახალგაზრდა თამაში ფსიქოლოგიაში ვიჭედებით ჩვენ საბოლოო ჯარიმებს რა დროს ვიღებთ რა როცა ესეთი წნეხი გაგდა მზად არ არის მოთამაშე რა დაღლილი დაკაცული და ბოლო წუთზე ნუ ეწირება თამაში. ნუ რა თქმა უნდა ოფიციალური თამაში, როგორც ეხლა ვარჯიშზე უკეთესი არის თამაში, ნებისმიერი. ასე ესე იგი, აი ამხანაგურდა მეგობრულ თამაშს ოფიციალურ თამაში, აი ესე ცხოვრობებია. სხვაგან არის. ხო, სხვადასხვა ის არის. გასაგებია შენი პოზიციაც და ისა, მოდი ნაკრებზე გადავიდეთ. ეხლა ну მალე იწყება უკვე ივლისში თამაშებია 3 თამაშს ვთამაშობთ. რამეს შეგიძლია ბრონკანზე გითხრა პიერ
ბრონკაზე. არ ვიცნობ ხა პიერ ანრი ბრონკას, მამამის კი ვიცნობ 2007-ში გავიცანი, მაინც ურთიერთობა. ნუ შენ სოფლიოზე ვიყავი მაშინ. ხო, სოფლიოზე და ძალიან მწოდნე სპეციალისტი იყო, მასთან ეხლა პიერ ანრის არ ვიცნობ. მაგრამ ვისაც ველაპარაკე ბიჭებს, გოდო იყო იქ, კირვანა იყო თუ ვინ იყო, ყველა ძალიან კარგად ახასიათებს, ძალიან მწოდნე, ძალიან მომთხოვნი, ძალიან აი სკრუპულოზური, პირველ ლიგასაც უყურებსო. ესე მომივიდა გამოჩნდა კიდევაც 50 ხო და ნუ რავი ძალიან კარგია რა ვიცი ნახოთ ახლა ჩამოვიდა ის კაც ჩამოვა ალბათ და მიხედავს ახლა უშუალოდ ადგილზე იქიდან მართვა ცოტა რთული იყო ახლა რა თქმა უნდა მოგეხსენება და რა არის და როგორ ჩვენ ახლა ისეთ ეტაპზე ვართ რა მიშა რომ აი რავი იქ ზევით არ გვიშვებენ ქვევით ჩვენ ვერ ვარდებით და სადღაც შუაში ვართ გაჭედილები და აი თან ეხლა ესეც რომ თამაშები აღარ გაძლევენ ისეთ გუნდებთან როგორც არის ეს პირველი ათეული აი ძალიან დაგვასვამს რა ჩვენ რა იმიტომ რომ სულ ვიძახე იმას რომ აი გერმანიასთან შვეიცარიასთან 100-0-ის მოგებას მირჩენია რომ ირლანდიასთან წავაგო 30 ქულა რა შარშან იყვნენ ჩამოსულები არ იყო პირველი ნაკრები ზუსტად ანაკრები იყო და შვენიერი სანახაობა შემოგთავაზეს და მოგვიგეს რა თამაში ახლა რა. ბატონი იყო რა. კი, რა თქმა უნდა, ეგ ახლა მისი ისე იგი ძირითადად ეს 16 მოთამაშეა მე თუ არ მეშნება და დავთვალე პროდეორიდან იმ 40 კაციდან. მარტო პროდეორი ბევრი არის დააბრუნა მიქაუტაძე კოტე მიქაუტაძე დააბრუნა და სხვათა შორის ცოტა ხო, ნუ აქ არიან ახალგაზრდებიც, ბატონო ჩემო, ახალბედები. მე სამწუხაროდ არ ვიცნობ, ფესვიანიძე არის, რომელიც ბურგუენშია და მეორე ხაზელია. აკადემიაში თამაშობდა ეგ ბიჭი. ხო. ზაზაძე მახსოვს 20 წლიანებიდან და ძალიან მაშინ ძალიან კარგი შტაბეშტილება დატოვა და ნევერიდან არის. მე 6 ნომერი მე თუ არ მეშლება, ხო? ხო. ძალიან მომწონს სინაურიძე, რომელიც არის შავილო და ძალიან მომწონს რა ეს ბიჭი და ნუ აი ისეთი ბუნებრივი რესურსი აქვს რა მაგ ბიჭს რომ თუ მე მგონი რომ ძალიან მაგრა შეუძლია თამაში. დათუნა იმნაძე არის ვთქვათ ახალგაზრდა ბიჭი წამოწეული არ ვიცნობ ჯგერენაიას რომელიც არის რუმინეთში და ცენტრია და არ ვიცნობ ვერაფერს ვერ ვიტყვი და ძალიან მომწონს ასევე მახათაძე რომელიც პრაქტიკულად აი ნუ ახალი სახე არის ნუ იმისთვის რა ვთქვათ სანაკრებო დონეზე ხო იმიტომ აი ძალიან მომწონს და მე ვთვლი რომ მახათაძე მაგალითად მე პირადად უფრო მაღლა დავაყენებდი ვიდრე სხვა ჩვენი უკანა ხაზელი მაგრამ მაქვს ასევე ვთქვათ აი კითხვა გამიჩნდა კარგად გამოჩნდა მეტრეველი ნაკრების თამაშებზე ძალიან კარგი მონაცემების ბიჭი არ არის ამ 40 კაცში არ არიან სხვათა შორის ლიდერებიც თუმცა შეიძლება აქ გადაღლა სეზონი ზოგმა ეხლა მაგალითად ლიდერი ეხლა ბექა გორგაძე ეხლა ჩვენი ფორვარდების ლიდერია ნაკრების და ეხლა დაათმეს დრამატული მატჩი რასინგთან არის ზუსტად რა ხო შეიძლება ეგეც იყოს მიზეზი არ გამოძახეს გიგაშვილი არ არის ჯალაღონიას არ არის ბექა საღინაძე არ არის. შეიძლება იქ რაღაცა მცირე ტრავმებიც. ხო, კი ბატონო, მაგრამ აი მეტრეველი რატო არ არის და მე იმიტომ რომ მეტრეველი მე რამდენიც ვიცი საქართველოში თამაშობს, ხო? შავლომ აიას მოთამაშე იყო და მე შავლომში აღმოჩნდა და ეთამაში ბოლოში. და ეხლა არ იყო არც შავლომში, როგორც ჩანს ხო, შეიძლება ტრავმა. შეიძლება ტრავმა. შეიძლება ტრავმა, ახლა ჩვენ ყველაფერი არ ვიცით ინფორმაცია არ აქვს. მაგრამ აი ჩვენი ნაკრები საერთოდ რასაც შენ უყურებ ვთქვათ ტენდენცია, სოფლიო ტენდენცია როგორი მიდის, როგორ ვითარდება რაგბი. აი ეს ჩვენ ჩამორჩენა რო არის ახლა გასაგებია ჩვენ რაგბს და იმ თანამედროვე რაგბს შორის ჩამორჩენა დიდია ძალიან რა თქმა უნდა ასაგებია. და რანაირად აისახება ეს ბოლო ჩვენ ნაკრებზე როგორ უნდა აისახოს არ ვიცი. რომ ჩვენ მიუახლოვდეთ იმას. იტალიას რომ მოუგეთ ჩვენ თამაში 22-ში, ხო? 22-ში მოუგეთ. კი, ბათუმში იმ თამაშზე ვიყავით ჩვენგაც აი როგორც პატარა ბიჭები ისე აბჩატით და ისე დღეში ვიყავით ისეთი გახარებულები ვიყავით მე
ერთმანეთს ვერ ვცნობდით ისე დღეში მოგების მერე. ისე მესამე ტაიმი. მესამე ტაიმი, ტეკილამ გაჭრა მესამე. მაგრამ მე გავხედე ბიჭო, ეს იტალია გაიქცა. და ჩვენ კი არ გავიქეცით, მე მგონი უკუსვა ქონდა. ხო, ვერ მივხვდი. იტალია მაშინ სწორი დასკვნები გააკეთა და არ დაგავიწყეს იტალია ჩვენთან რო დამარცხდა, მე ავსტრალიას მოუგო. და უფრო მაგარ გუნდებს ძალიან კარგი დასკვნებია. იტალიას რო ვედრებით, ეხა ყველა ასაკობრივ დონეზე ძალიან კარგი ნაკრებები ყავს და წამოვიდა რომ ეს ჩვენ ხო უგებდით მაგათ 20 წლიანებს. კი, უგებდით, მაგრამ ძალიან სერიოზული ნაკრები ყავს 20 წლამდე, 18 წლამდე ხო, 6 ერის 20 წლამდე უყურებდი და კაი თაობა მოდის, ძალიან კაი თაობა. ალბათ ბიჭი არის და ძალიან კარგი თაობა მოდის რა. თაობა მუშაობენ კარგად და შედეგიც გამოიღო. შენ ახლა 20 წლიანების ის მიყავდა თამაშები რა და რაღაცები არ მოგწონდა და რაღაც არ მომწონდა. ხო არა გასაგებია ხო და რაღაცა ჩვენც რაღაც ბოლომდე ვერ ვნახეთ რა რომ აი გუნდი უკვე დგას ხვალ იწყება რა ხო არა ეხლა სხვათა შორის ხვალ არ იწყება 22-ში თამაში აქვს ზელანდიას აი იქნება კარგი თამაში და საინტერესოა გავიგე მაგრამ ცოტა რაღაცა რა მგონი არ ვიცი მე მგონია რომ მანამდე უნდა ჩამოყალიბებული ყოფილიყავ შეიძლება მეცდები 5 დღეში მე გაქვს თავარი თამაში ხო გასაგებია თავარი თამაში გაქვს უელსთან ხო ეგ არ არის ხო თუ ჩვენ იმას ვამბობთ რომ ნახოთ მეთქმაქნას სწორედ კონდეთ გათვლილი ალბათ ერთი ტაიმი იქნება როგორც ფიქრობს ძირითადით თამაში როგორც ამერიკას ალბათ და მეორე ტაიმის მთლიანად შეცვლის თუმცა მთლიანად ვერ შეცვლის 23 კაციანი განაცხადი თამაშობს 23 კაციანი 29 იყო ამერიკას 29 იყო ამერიკა ეხლა მან როგორ არის იცი როგორც მოილაპარაკებენ გუნდები ახლა ზელანდია მომთხრა 23-ო მაგრამ იგი 23-ია ხო მაგიტომ ვიძახი რომ შეიძლება ჩვენებმაც მოითხოვეს არ ვიცი ახლა ზუსტად ვერ თავის თავად მაგრამ რა თქმა უნდა კარგია შეთანხმებაზეა შეიძლება 30-ი თამაში უბრალოდ ცოტა ну როგორც არის რაც იყო მოცემულობა გასაგებია რომ ეგ არის და იმას იყენებენ ნახოთ რა მერთმაქნას რომ ეს ყველაფერი დაალაგდეს და ის თავარი თამაში რომელიც 5 დღეში გვაქვს მე რა ამ ადამიანებმა შეძლონ ამ თამაში ანუ ესენი უკვე იმ რიტმში ჯდებიან რა რაც ჩემპიონატის რიტმია რა და ხო ერთი ნუ თავარი თამაში პირველია უელსთან უელსთან იქნება გასაკვები ვინ დაიღებს მეორე ადგილს ანუ წავს 8-ში მიდიხარ იმიტომ რომ სამხრეთ აფრიკასთან ჩვენ ახლა შეგვიძლია ვიჭიდავოთ მაგრამ ხო ნუ რეალისტები ვიყოთ არა ხო ნუ კაცო იქ ახლა გასაგებია იქ ახლა რატი მე რო უყურე მაგათ პირველ თამაში რუსთავში რო ითამაშეს იქიდან დიდ ნაკრებში ნებისმიერი მოთამაშე რო დათამაშს არ დაეტყობა თამაში მაგათი თამაში უფრო სუსტი არ გახდება აი აქედან ანაკრებიდან ხო აფრიკას გული 20 წლიანებიდან რო იქ რო ჩართო არ დაეტყობათ არაფერი ой 13 თუ 12 ხო ისეთი მოთამაშეები ხართ ძალიან წინარიან ეხლა მე მაგას ვამბობ რომ ეს თანამედროვე რაგბი ძალიან წინ წავიდა და ვფიქრობ მე იმას რომ არ ვიცი ეხლა მეც ვთქვათ ჩემი ისიც ახლა ბოლო ის ჭეშმარიტება კი არ არის, მაგრამ მე ესე მგონია რომ ფიზიკური კონდიციები თვითონ ისე გაიზარდა მოთამაშეების, რომ ახლა ის რაც ხდება, რა ქვია, აი ამ მაღალ ბურთებზე თამაშის დროს, ახლა ესეთი რამეები ადრე ესე არის შეათობა იყო და ამონაკლისები ავსტრალიურ ფეხბურთს დაემსგავსა. გავბედავ და ვიტყვი რომ იმ ფინალს ინგლისთან სამხრეთ აფრიკამ სოფლიო ჩემპიონები რო გახდნენ, ინგლისს არ მოუგეს ფინალში. აი ამ მაღალი ბურთებით თუ ზელანდიას მოუგეს, ბოდიში. ეხლა ბოლო ზელანდიას მოუგეს, ინგლისს პოლუფინალში მოუგეს. და იმ მაღალი ბურთებით ნუ იმისთან და დომინაცია ქონდათ ისეთი უპირატესობა აიღეს რომ პრაქტიკულად ნუ ყველა ანუ ავიცი ხლა 10 დარტყმული ბურთიდან გია 8 ბურთი მინიმუმ 8 ბურთი მაგათი იყო და რამხელა პლაცდარმია შესატევად ეგ ერთი 10-15 მეტრით მინიმუმ წინი მიდიხარ იქ პლაცდარმს იკეთებ და იქიდან მაგაზე ქონდა ერაზმუს ეს თავის ფილოსოფია მთლიანად დაწყობილი რომ აი ამ ფეხით ტყმაზე და მე მოგეხსენება ეხლა ხაზი დაწყებული შერკინებით და რა სიცრაფეზე არბია ერაზმუსის მე ეხლა მახსოვს პირველად რო დაინიშნა აი მსოფლიომდე რო დაინიშნა რაღაც 5 თუ 6 თვე იყო დარჩენილი უყურე ზელანდიის 3-4 ერის თამაში იყო რა და
ეს ბოდენ ბარეტები და ზელანდიელები ეხა უგებენ ყველა თამაშებს ამ აფრიკელებს ისეთ სისწრაფით არ ბოდენ დაცვაში. მე თქვი ესე არანორმალური ეს ხრელები რჩებოდათ, როგორ არ რჩებოდათ, მაგრამ ამ კაცმა რა გააკეთა, რომ ეს ისეთ იმ ავტომატიზმამდე აიყვანა, რომ ეხა ჩესლინ კოლბის სიჩქარით რო ამოგივარდება, ტიპი რა უნდა მოასწრო მითხარი, ხო? და ეხლა ხუთი კაცი რო ამოგივარდება, ვაიმე, ბურთი დავიჭირო. აი შენ ამბობდი ამერიკელებთან თამაშის ჩვენი 20 წლიანების თამაშის დროს და სწორადაც ამბობდი, რომ პირველ ეშელონში ეს პირველივე შეტევიდან, პირველივე ფაზიდან ისე რომ ჭრა ხდება, ნუ იჭერდი ბოლო-ბოლო, მაგრამ ის ახერხებდა და ხას უპირატესობის ხას გადაკვეთავდა და იქიდან ერთולה. ეს იმიტომ ხომ არ ვიცი ახლა მე ტელევიზორში როგორც დავინახე, იმიტომ ხო არ ხდებოდა რომ ნელა ავდიოდით. შეიძლება ეგეთი დავალებაც იყოს, რომ სწრაფად ასვლის ეშინოდეს, რომ იქ სივრცე რო არ დარჩეს და არ გაიჭრა. შეიძლება ეგეთი დავალებაც იყოს. თუ აწყობ თამაშს ეხლა მაშინ ზელანდიასთან საერთოდ ვერ ახვალ. მაშინ წაგვლეკავენ. ხო, წაგვლეკავენ. ეხლა შენ რო დომინანტ ბოჭვას, როდესაც სამი კაცი ხარ ხაში და ელოდები და აქ ხრელი არა გაქვს. ერთი რო ხარ, მას შეიძლება ვერ გარისხო და ვერ ავარდება. სამი რო ხარ და აქეთ ყავს პარტნიორი, აქეთ პარტნიორი ყავს და შენ მაინც ადგილზე ელოდები. ეს უკვე რა ვიცი, არ გონია რომ ეს დავალება ყოფილი. მეორე ტაიმში შევცვალეთ. მეორე ტაიმში შევცვალეთ, მაგრამ მეორე ტაიმში ისინიც ისე ფიზიკურად არ იყვნენ ჩვენი დონის. და ჩვენები რო გამოვიდნენ და ვიღაცა ძირითადი იყო, ვიღაცა ვეღარ გაუკაჩეს უკვე ესე რომ ვთქვათ რა. და სრული დომინაცია. ისე მშვენივრად როგორ არა, ეხა სწორედ თამაშობდნენ პირველ ტაიმში, რასაც უყურებდი რომ ნახეს არც ჰქონდათ ნანახი, იმიტომ რომ შერკინებები ძალიან ცოტა იყო. ცდილობდნენ შერკინებაში დომინანტები ვიყავით, ბურთი არ დაეკარგათ. ცდილობდნენ მოლში არ გადაიყვანათ თამაში და ხელით ათამაშებდნენ თავისი 20 რამდენჯერ თქვი რომ წამოიღეთ ცენტრამდე ამოვიდა. უბრალოდ მე ტექნიკური წუნი ჰქონდა. ეხა მაგარი რომ ზელანდიამ გაიკეთოს, იქიდან გაგავსებს ლელოებით, ხო? რა თქმა უნდა, ეგ მომენტები იყო. რატი შენი 7 კაცის ამბავიც და შეხედულება 7 კაცაზე. შენ ეხა აი გამოცდილება კი გაქვს მაგრამ 7 კაცა ეხა მე სულ ვიხსენებ ეხა ძველ ამბებს და იმ დროს მაშინ როცა ჩვენ თამაშობდით 7 კაცა რამდენად ხო მე პირადად ჩემი აზრით თუ გაინტერესებს ძალიან კარგი მე ძალიან მიყვარს 7 კაცა მაგრამ ნუ ეხა ჩვენთან იმდენად აღარ ექცეოდა ყურადღება რომ აი ძალიან ჩამორჩენილები ვართ ძალიან ამის აღმოფხვრა ძალიან რთული იქნება ეხა როდესაც 7 კაცის ვინც არ უნდა მოიყვანო მწვრთნელად არ აქვს მნიშვნელობა სულ რო რა ვიცი აი ვინა თქვა მაგფრაიდრები ხო გინდა ფრაიდეი და გინდა ვინც გინდა მოიყვანოთ ხო ეროვნულის მოთამაშე არ თამაშობს შავი ლომის მოთამაშე არ თამაშობს 20 წლამდე მოთამაშე არ თამაშობს 18 წლამდე მოთამაშე არ თამაშობს რაღა დაგჭა რა რესურსი გაქვს საუკეთესოები აი ეს ამდენი ვინ ჩამოთვალე ვინ დაგჭა საქართველოში მოთამაშე ბიჭო ეხლა შენ მოთხოვო იმათ რომ ისე დონეზე ითამაშო დაიცა ერთი წუთი არ თამაშობს რას ქვია არ ათამაშებე უგზალა არა ნუ ეს ეხლა ისე ნონსენსია აბა ეხლა მიდი როგორ მიაღწევ შედეგს არა ხო ვერ გაახო ვინ გინდა მოიყვანე რას გეტყვის ეხლა კაცი რას იზამს წვრთნელი რას იზამს თუ მოთამაშე არა რა თქმა უნდა რა არა თამაშებენ არა იმ მოთამაშესაც ეხლა ისეთი ისაა ჩვენ მაშინ მაგას ვიხსენებ სულ რომ ჩვენ მაშინ რატო წამოვიწიეთ ისე რომ კლოდმა დაიწყო რომ ჩვენ ყველა ტურნირი სოფლიო სერიები გვაქვს თამაშები და ეგ მაშინ არ იყო მესამე ადგილი თორე აფრიკაში მესამეზეც გავიყავით აფრიკასთან მესამე თქვენ ძალიან მაგრები ისეთი გუნდები დამარცხებული როგორც არგენტინა არა ყავს დამარცხებული ზელანდია და ფიჯი ხო დანარჩენი ყველა ყავს დამარცხებული საფრანგეთს სადაც დავიჭერდით იქ უგები მართალია რომ ეს დიუპონების და ეგეთი მოთამაშეები არ ყავდა მაშინ საფრანგეთს მაგრამ ხო უგები ინგლისსაც უგებდი სამოას უგებდი აი ეს შოტლანდიას ნუ მოკლედ შოტლანდია ხო არ იყო მაშინ ირლანდია და მაშინ რომ გავედით სოფლიოზე ირლანდია და უელს მოუგეთ ეხა
ხო, ნუ ეხლა შენ, ფულია. ლაბო, ანტი, თედოზიბზი ისეთი პალიკო, ისეთი მოთამაშეები იყავით, რო. ხო, არა, ვასო კაცაძე. ხო, არა. ეხლა რა არის, იცი, ეხლა პანკოს რაც ხედვა აქვს ამ ამბის რა. ძალიან კაი ხედვები აქვს რა. უბრალოდ როგორ იმას დახმარება ჭირდება. ხო რა, რაღაცა ყურადღების მიქცევა უნდა, იმიტომ რომ ეხლა იძახი რომ მესამე ხაზზე ვზდი ფაქტიურად რა. ეხლა ხაზი აღარ ვლაპარაკობ რა და ანუ ადამიანს რომელიც აი წამში რაღაცა აქტიური უნდა იყოს მოედანზე და იმაშვება რა. შვიდკაცა არის ისეთი სპორტის სახეობა, სადაც ძალიან კარგად ჩანს ინდივიდუალურად მოთამაშეს, აი ყველანაირი მინუსი და პლუსი, ხო? ესე არ არის? ეგრევე. სადაც სისწრაფე კარგი აქვს, სწრაფი აზროვნება აქვს, კარგი ფინტი აქვს, იქ ბოჭვაც ასე გამძლეობა როგორი აქვს, ბურთი როგორი აქვს, ტექნიკა როგორი აქვს. აბსოლუტურად აი ხელის გულზე შვიდკაცა გაჩვენებს როგორი მოთამაშეა ეს მოთამაშე. ინდივიდუალურზე აქვს საუბარი, გუნდურზე არა რა. და მაგაზე კარგი რა ვიცი, ხე შოტლანდიელებმა იმისთვის მოიგონეს, რომ ხაზის სავარჯიშო ყოფილიყო, მაგრამ განვითარდა ეს სპორტის სახეობა. მე ძალიან მომწონს, მაგრამ ძალიან შრომატევადია. ხო, რა თქმა უნდა. ამასთან ერთად რა. და ამას ეხლა ყურადღება ჩვენ იმდენად მოვადუნეთ აი 2005-ის მერე ეს ყურადღება, რომ ეხლა 16 წელი და 20 წელი ახლა ამოქაჩვა ცოტა ხულია. ესპანეთი მსოფლიო რეიტინგში მეორე ადგილზე წარმოედგინა. ესპანეთი, ურუგვაი, ისეთი ქვეყნები ამოვე, გერმანია. ამოწიეს, რატო? იმიტომ რომ ხედავენ, რომ ოლიმპიური სახეობაა და ყურადღება ექცევა. აი ეს ოლიმპიური კოზირი რამდენ რატო გაუშვით ხელიდან მე არ ვიცი რა, ჩვენ შეგვეძლო ალბათ კიდე ერთი გუნდური სპორტი ყოფილიყავით, რომელიც აი ოლიმპიადაზე გავიდება რა. მე ვთქვი ის არ ძნელია ხა. ხო, ნუ მაგრამ მაინც რა. არა, რთული იქნებოდა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში სამუშაო იყო ხო რა, ყურადღება რომ მიგვექცია, ესე არ იქნებოდა რა. თავის დროზე არასწორი გადაწყვეტილება არა, იყო. ხო, ნუ თავისთავად. აბსოლუტურად დარწმუნებული აი ვარ. ეს ოლიმპიური ამბავი რატო ვერ გამოვიდა? რატი, აი ჩვენ ეხლა ბოლოსკენ წავიდეთ და თქვათ მაინც რომ იმისთვის რომ თქვათ აი ეს ჩამორჩენა რაღაცნაირად შევამციროთ თანამედროვე რაგბიდან, რომელსაც შენ რა თქმა უნდა მე გვეთახმები რომ დიდია ეს ჩამორჩენა. უნდა შევცვალოთ მოთამაშეების მომზადების თვითონ მეთოდოლოგია, ალბათ მიდგომები, სხვანაირი მოთამაშეების მომზადება უნდა დავიწყოთ ჩვენ და აქ ჩემი აზრით, რატო? რომ მე მაგაზე პალიკოსაც ველაპარაკე, ჩემი აზრით რომ თუ ხვდებით თქვენ ერთმანეთს მწვრთნელები თუ საუბრობთ, უფრო ხშირად რომ შეხვდეთ თვითონ პრაქტიკოსი მწვრთნელები და დაილაპარაკოთ რა შეცვალოთ იმისთვის რომ მოთამაშეების სკილსები გასაგებია, მაგრამ იქ სხვა რაღაც მომენტები არის კიდე რომ მოთამაშე მენტალობი ცოტა სხვა ტიპი იყოს. აი როგორ შევცვალოთ ეს ყველაფერი, შეიძლება თქვენ ყველანი მიხვიდეთ იმ აზრამდე რომ რაღაც გარკვეული წერტილოვანი რა, რაღაც მომენტები გავაკეთოთ და ჩამოვიყვანოთ სპეციალისტები, რომლებიც აი ამ მიმართულებას შეხედავენ. შეიძლება ესე გადაწყვიტოთ. ეს ამის გარეშე მოთამაშეებს ჩვენ ვერ ვამზადებთ რა. სრულ ყოფილ მოთამაშეებს. ხო, გეთანხმები ახლა მიშა, ბევრი რაღაცა დაიკარგა, მაგალითად მე ახლა ძალიან ელემენტარულ რაღაცებს ვიტყვი ისეც, რომ აი შეიძლება გაგიკვირდეთ კიდევ. ელემენტარულს რაზეც ვიძახი, რომ ჩვენ თაობას ჰქონდა იმის ფუფუნება, რომ ჩვენ გვეთამაშა ფეხბურთიც, კალათბურთიც, ნებისმიერ ტენისის, ნებისმიერი სპორტის სახეობა. ამ თაობებს არ აქვს. ეს თაობები ახლა მე რასაც უყურებ, ახლა ჩვენ მე ხვამლის მაგალითზე ვიძახი, ღმერთმა დავიფარო, სხვა არ ვიცი რა ხდება რა, მაგრამ ძირითადად ეგრეა 90%, რომ აი ეხა ბავშვი რომ მოდის და სირბილი არ იცის, ხო, ელემენტარულად. ბურთის, ფეხბურთის, მრგვალი ბურთი არ იცის, რაგბი იცის. ის ბავშვი ეხა რავი ძალიან შეზღუდულია რა. ის აზროვნებაც მე სულ ვეუბნები სულ ყველას რომ ბიჭებო მე ვთხარი პრობლემა არ გექნებათ ისწავლეთ ოღონდ სად განათლებული მოთამაშე და სად გაუნათლებელი მოთამაშე რაც არ უნდა კაი მონაცემები ქონდეს რა. ისევ ნინის მაგალითს დაუბრუნდები კომაროში სწავლობდა კაცი და ის თუ რასაც მიაღწია ხო ჩვენ ხო გავაკეთეთ რაღაც მივეხმარეთ ის 10-15% იმას ის ქონდა თავიდან და იმიტომ მიაღწია იმას რა და განათლება ყველას გასაგონად ვიძახი აუცილებელი განათლებული მოთამაშე ითამაშებს 10 ჯერ უკეთესად ვიდრე გაუნათლებელი რა და ზოგს გონია რომ ეს სწავლა საჭირო არ არის აი რაგბი მიყვარს და აუცილებლად ყველას გასაგონად ვიძახი კიდევ რომ რაგბის მარტო სიყვარული არ არის საკმარისი რა
თამაშს უნდა უყუროთ. ჩვენ დავდიოდით მაშინ და პირველად რომ სოფლიო თასი გავიდა 95 წელს იქ აჭარის თავზე ვათენებდით ხოლმე. მე ხო მინახი ხარ თუ ყველა. იმდენად გვაინტერესებდა, იმდენად გვიყვარდა. ჩვენ ამას არ უყურებდით როგორც რაღაც პროფესიას, გვიყვარდა და იმიტომ ვაკეთე. ეხლა რო გადართავ რაგბი ტივი, სულ რაგბი გადის. ზოგი არც უყურებს საერთოდ რა. აი ეს პრობლემა არის დღევანდელ იმაში რა, თაობაში რომ აი მე თუ არ ვთამაშობ, ვაფშე არ მაინტერესებს. რანაირად უნდა განვითარდე. ეს სამსახური მარტო ცუდი საქმეა რა. აი სამსახურისთვის რომ დადიხარ, ფული იშოვ, ცუდია უკვე რა. კი შეიძლება ვიღაცამ ფულიც იშოვოს, მაგრამ თუ შენ ამას კიდე ჩადებ შენს განათლებას, შენს ენერგიას, შენს ყურადღებას, დისციპლინას ხო შენ უკეთეს შედეგს მიიღებ და ის ფული შეიძლება ორჯერ და სამჯერ მეტი იშოვო. რა თქმა უნდა. აი ეს ბევრს არ ესმის, შეიძლება ის მცირეც აკმაყოფილებს, რაც არის დღევანდელ რაგბში ხო. აი ბევრი მე სულ მაქვს ამაზე საუბარი და სულ ველაპარაკები ხოლმე ბიჭებთანაც ხშირად. აი რა ვიცი ბიჭებო ეხლა მე ვუთხარით შენ დროს არც ფული იყო, არც საშუალება, მოედანი არ ქონდა. თუ რამე არსებობს ეხლა ტრაბახით არ ვიძახი ხვამში ყველანაირი რომ არსებობს რა. ხელოვნური მოედანი, ბუნებრივი მოედანი, დარბაზი, ჟღუტი და დაწყებული, განტელი დამთავრებული და რა ვიცი რა აღარ არსებობს. და გამოიყენე რა. სად ქონდა ჩვენ ამის ფუფუნება საერთოდ ხო? ეხლა რა იცი შენ რასაც ამბობ აი განათლების საპირისპიროდ ეგეთი არგუმენტიც მომისმენია რომ აუ კი მაგრამ ეხლა ეს ლევანი ბოტია ხო ის ამყავს მაგისტრი რაღაცა მეცნიერების ბიჭო ეხლა შედარება თქვა აი კუნძულელების რა ჩვენ რეალობასთან იმათ მეტ საქმე არა აქვს და იქ თამაშობენ და ის სარაგბო ინტელექტი მართლა იქვეა რა აი ჩამოუყალიბდებათ ბავშვობიდან რა ვითამაშე შენ ლევანი ბოტიასავით და არ ხო რა პრობლემა არ არის და დიპლომს არ მოგთხოვ რა წაიკითხე თამაში ეგრე და ყველაფერი ეგრე ბოდენ ბარეტები და რა ვიცი ყველა განათლებული ხალხია ყველას დიპლომი აქვს და ყველას სწავლობს რაგს რო თავი დაანებოს არ დაიკარგება ცხოვრებაში აი ეგ არის რა აი მაგას ვიძახით გაიგეთ საყიდურობენ რა რომ არ შეიძლება ამაზე ცხოვრების საწყობა ხო ესე არა სამწუხაროდ რა თორე იქნება რაღაცა მომენტი ალბათ ჩვენს ქვეყანაშიც რომ ჩვენც ესე შეგვეძლება პროფესია თუმცა მე ვფიქრობ რომ ამის დალოდება არ არის საჭირო შეიძლება რაღაცა სისტემების მოფიქრება მე რაღაც აზრები მაქვს მე ჩვენ საერთო იმაზე მოგიყვებით მაგრამ დავამთავროთ დღეს ხო მადლობა რატი ძალიან საინტერესო იყო შენი კომენტარებით ძალიან საინტერესოა იმიტომ რომ კომენტარში თამაშის უკვე ჩანს შენი დამოკიდებულება თამაშზე ანუ როგორ უყურებ რა კარგი დაგემშვიდობებით კიდევ ერთხელ შეგახსენებთ რომ ჩემი ვიდეო არქივისთვის ჭირდება დახმარება გაციფრულებასთან დაკავშირებით ასევე აქვე ხედავთ დონაციის ანგარიშს დაგვილაიქეთ მოყვებით კარგად ბრძანდებოდეთ